მოგესალმებით, დღეს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 31 ოქტომბრის საქართველოს პარლამენტის მერების რიგგარეშე და საკრებულოების შუალედური არჩევნებისთვის საარჩევნო სუბიექტების რიგითი მომრები წილისყრით განსაზღვრა. ცენტრალური საარჩევნო კომისია უკვე წლებია საარჩევნო სუბიექტებისათვის თანაბარი საარჩევნო გარემოს ხელშეწყობის მიზნით კანონმდებლობით შესაძლებელ უადრეს ბადაზე ატარებს რიგითი ნომრების წილისყრით განსაზღვრის პროცედურებს. მინდა შეგახსენოთ, რომ გუშინ ამოიწურა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისათვის საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციის მიზნით მომართვის ბადა, კანონმდებლობის თანახმად ბოლო ბადა რიგითი ნომრების განსაზღვრისათვის არის 1 ოქტომბერი, რაც არის არჩევნების დღემდე არაუკვიანეს 20-მიანი დღისა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ შესაძლებელი გახდა სხვადასხვა პროცედურები დასრულებული ყოფილიყო დროულად, დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მიეცა შესაძლებლობა წილისყრით განესაზღვრა რიგითი ნომრები 30 დღით ადრეს ნაცვლად 42 დღით ადრე. ამასთან გუში ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიიღო განკარგულება, რომლის თანახმადაც საარჩევნო სუბიექტებს გაუმარტივდებათ არჩევნებში რიგითი ნომრების გამოყენება. კერძოდ კი, საარჩევნო სუბიექტებს 3-ვე არჩევნებისათვის შეუძლიათ გამოიყენონ ის რიგითი ნომრები, რომელიც მათ დღეს განესაზღვრათ წილისყრით, ან სურვილი შემთხვევაში შეუძლიათ გამოიყენონ ის რიგითი ნომერი, რასაც ისინი იყენებდნენ ბოლოს საერთო მუნიციპალიტეტის არჩევნების დროს. მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობის მიზნით რეგისტრირებული არის 58 პარტია და 2 საარჩევნო ბლოკი. დღეს წილისყრის პროცედურაში მონაწილეობას ღებულობდა 47 საარჩევნო სუბიექტი, ხოლო დანარჩენ 13 საარჩევნო სუბიექტს კანონმდებლობის მიხედვით ჰქონდათ უფლება წილისყრის პროცედურის გარეშე დაეტოვებინათ ის რიგითი ნომერი, რასაც ისინი მანამდე იყენებდნენ.